რომელი იუთუბერია ყველაზე სასურველი მეკვლე? ლაშა. მახარა. Makes sense, okay. ჯი თუ ჯი შევა თევზები დაებედება, ბარატოზე შევა ცხელი წყალი და დამწვრობა. არავინ ერთ-ერთ ფული თუ გინდათ რომ დაგებედოთ, მე 200 ლარად შემიძლია რომ 12 საათის მერე მარჯვენა ფეხს შემოდგავ და მივდივარ. მოდი ოქტოპოსს ვიტყვი. ოქტოპოსი არ ღია. ოქტოპოსი და ნებისმიერი. Okay. ბასტო, იმიტომ რომ მგონა რომ სიხალისე შემოიტანს. კი, და კანფეტებს შემოყრის და იმედია. ყველაზე კარგი მეკვლე. აი, ლაშა, მანახე რა გაქვს? მეგობრებო, ლაშა იქნება საუკეთესო მეკვლე, იმიტომ რომ შეხედეთ, ანუ აი ესე დადის ხოლმე. ხუთლარიანები. დაპატიჟეთ, დეკე ესე თუ იქნება, მაშინ კობალადა. მე მეკვლე იქნებოდა კარგი სოსო და მახარა. და ჯი თუ ჯი თავისი თევზებით. ო. აი ეს მარჯვენა ფეხით რომ შემოვიდეს. აუ ჯითუ რა. აი ჯითუ, იმიტომ რომ ჯერ ხომ აი მართლა ძალიან კეთილია. ჯითუ, ოღონდ დრაგონ ლორი უნდა მაჩუქოს. ჯითუ არის აი მართლა ძალიან სასურველი მეკვლე, იმიტომ რომ აი დადებითი ემოციებით შემოვა და ყველას ქალები შემოგაყრის და.